დილამშვიდობის, როგორ ხართ? ჩემო გოგოებო, ჩემო სიხარულებო, მოგიკითხავთ ყველას. წარმატებულ დღეს გისურვებთ. ისევ ცივა, ისევ წვიმიანი ამინდია, უნდა გავუძლოთ. სხვა გზა არ არის. ბუნება ესეთია და ვერ შევეწინააღმდეგებით. ვერანაირად. გოგოებო, ყავა მინდა ეხლა და ჩემი ყავა არის ძალიან სიგარეტის სუნიანი და გემო სიგარეტის სუნი აქვს და სიგარეტის გემო აქვს და სიგარეტის სუნი აქვს. მაგრამ ეხლა ვერ გადავყრი მაგ ყავას მე. 9 ლარი მივეცი. 200 გრამი ვიყიდეთ ხა. ხოდა ნელ-ნელა უნდა დავლიო. გადასაყრელი არ არის. არაფერი საერთოდ. ისეთი არ არის რომ ვერ დავლიო. ისიც არ არის, მაგრამ აქვს რა. ძალიან აქვს სიგარეტის სუნი და გემო. ვიცი რა, თვითონ სხვაურებ ახლა ვფიქრობ. რატო აქვს? რატო აქვს ესეთი სუნი და გემო გოგოებო? ყავს. რო ვაფქოინებ იმას საერთოდ არ აქვს. დაფქოს აღარასოდეს აღარ ვიყიდი რა. არ ვიცი. სულ ესე რო ამბობ ხოლმე, მაგრამ მაინც ვყიდულობ ხოლმე. იქ არისო ეხლა იქ ვიყავით ჰუალინგში და იქ არ არის სისაური. ბაზართან კიდე რაღაც ვერ მოვხვდი ის პოინტშია და ბაზართან არის. და მომიწია ამის ყიდვა. ოკეი, მაინც მეყიდა. გუშინ საღამოთი გავედით რაღაცები საყიდლად და ბანანი მომენატრა. და ესეც მომენატრა სხვათა შორის. ეხლა კამფეტი, ამა კამფეტის ჭამა როგორ შეიძლება ვადრე რომ მომწერეს, მე ძალიან მომწონს ეს კამფეტი. ძალიან გემრიელია პიკნიკი. ვიღაცას უჭამია ერთი დაუხსნია და ერთი ხო დატოვეს სავარაუდოდ მიგა. ერთი რო დატოვეს, ეგეც ძალიან კაია. საღამოთი ხო არ არსებობს ერთ ჭიქას დატოვა. ეგეთ მაინც რაღაცები არის. D ვიტამინი დავლი 2 დღე გამიცდა. D ვიტამინის დალევა. ცოტა დამჩნია. მაბედნიერებთ. გოგოებო. მოვასწარი. აფეთქზე მინდა გასვლა. მოვიტანო. დება ხოლმე. მოვასწარი რომ არა მომივიდა. აი ბოთლი. საერთოდ მომთან.
და როგორც შივა გოგო იყო. როგორც შივა. ეს სიყოს. შველია, მათში ვარში ქონდა და მომენად რა. და გემრიელია. Librăși de una cerere come. Თქვენი კომენტარები მაბედნიერებს, მახარებს. ერთი დავბროკე. სხვა კომენტარებს, რაც შეეხება სასწაულები ხართ გოგოებო, მადლობა. ეხლა უნდა წავიკითხო. რამდენიმე. რა კარგია ჟანა, მეუღლეს რომ ასე აფასებ გენაცვალე გულშიო. უდაო ძვირფასი ქმარი ყავს უფალი გვარავდეთო. უღრმესი მადლობა. ჩემო ძვირფასო. ძალიან გაფასებთ თქვენს და მიყვარხართ მე ადამიანებს ამაფასებ. ზოგადად ჩემ ცხოვრებაში ნებისმიერი ადამიანი ვინც კი შემოდის და ვისაც კი გადავეკვეთე. ყველას მადლობა. Absolutურად ყველა ადამიანს ძალიან დიდი მადლობა. ზოგი იყო ჭკუის სასწავლებელი, ზოგი იყო ზოგმა დიდი სიყვარული მოიტანა, ზოგმა ცოტა ტკივილი მოიტანა, ზოგმა რა ვიცი, უბრალოდ რომ გაუფრთხილდეს მასწავლა და ყველა ადამიანი რაღაცას გვასწავლის, ხო, ვინც კი გადაიკვეთება უბრალოდ გზაშიც რომ ვიღაცა შეგხვდეს და მოგესალმოს და გამოგელაპარაკოს, ისიც კი არ არის ჩემი აზრით შემთხვევითი. დავაფასოთ კი ნამდვილად ერთმანეთი, მით უმეტეს ხო ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა. მადლობა რომ ხედავთ. მეც მიყვარს მარტოობა, უნათი ამ მომწერამ, ძალიანო, კარგია. ეგ ძალიან კაია მარტოობა რო გიყვარს და ეს ძალიან ბევრი ვეჩედება მარტო. იმიტომ რომ საკუთარ თავთან დარჩენა ეშინიათ. ეშინიათ რაღაცეების, არ ვიცი. ვისი უნდა გეშინოდეს, რატო უნდა გეშინოდეს საკუთარ თავთან დარჩენის და ერთხელაც უნდა გადალახო და დარჩე საკუთარ თავთან თუ გეშინია და გამოიკვლიო ერთი ისი გეშინია და რატო გეშინია და ჩახვიდე სიღრმეში. ზოგჯერ ეგ საჭირო არის. და ნათია, შე რო გიყვარს საკუთარ თავთან დარჩენა, ეს ძალიან დიდი პლუსია. სუნი ციგარეტის აქვს გემოც, მე ვერ ვიტან ჟანაო.
აბა გაგვიზიარეო, მოგეწონება თუ არა? არ მომეწონა. თმის გაშრობა ესახუთში არ შეიძლება იხუთება თმის სირები და ჩვენას იწვევს ჯობს თავისით გაშრეს ხაერსო. გავთვალისწინებ, არ მოვიხვევდი ესახუთს. აპირებდი მეყიდა. ლეღვის მაგალითზე მეც გამახსენდა იესოს სიტყვები ხეს რომ შევხედე ნაყოფი ესხა და ფოთლები არ ჰქონდა გამოსული და გამეცინა. უყურე ლეღვები ასხია და ფოთლები არ ჰქონდა. მართას ამბობს ღია იცოდა რომ არ ჰქონდა ნაყოფი და უნაყოფო ადამიანიც არ არის კარგიო. ხო, ნატა მომწერა. მადლობა ნატა. აბა უფრო გიხდება ვიდრე შარვალიო. მადლობა. სოსო მოლა ხანია ეტყობა 7-ის აკაუნტით. მე მგონია უფრო რო გოგოები მიყურებენ. ირმა მომწერა ისეთი სიცივია, გათბობა მაქვს შართულიო, ისეთი კარგები ხართო. მადლობა ირმა, ხო, ძალიან ცივა. მე არ მაქვს გათბობა ჩართული, მაგრამ ცივა. ხათუნა მომწერა, ძალიან კვიანი გოგო ხარ ყოჩაღი. და მისაბაძიო, მადლობა ხათუნა. როგორი 7 და 800-ის ადამიანი ბრძანდება ბატონი გია, მე სიამოვნა მოსმენა დიდხანს სიცოცხლე და ბედნიერება თქვენ ოჯახს. უღრმესი მადლობა გოგო. რატომ მომწერა? თამუნა, სამაგალითო ცოლქმრობა გაგჯანაო კი. მადლობა. დღე მშვიდობისა კომენტარს იშვიათად ვწერ. ყურებით სულ გიყურებთ. ისეთი კარგები ხართ, რომ მეტი არ შეიძლება. მინდა აღვნიშნო, რომ ბატონ გიას აქვს საოცარი გადმოცემა და ახსნა. გინდა სულ რომ უსმინო. უფარმა დაგლოცოთ და გაგახაროთ ჟანაო. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა. უნდა გამოგიგზავნო, დიდი მადლობა გულით. ნინო. ჟანიკო გულები. ხო, აი ესენი იყო. ცოტა არეულ-დარეულად წავიკითხავდი, იმიტომ რომ აბა ერთი იქაც ვნახო. თვითონ ახალი ვიდეოს კომენტარებში შევიდე. სტუდიოდან წავიკითხე ახლა. მადლობა ბატონო გია, ჩემი დედულეთი, oseti გამახსენეთ ჩემი გამზრდელი ზნაურიო. ანუ იქიდან არის ალბათ, იქ გაიზარდა. მადლობა თქვენ გოგოებო ყველას. მადლობა როგორ ვისიამოვნე ბატონო გია, რა კარგად განმარტავ სახარების ყველა თავსო. ეკა გაკოცე. ძალიან მიყვარხარ თო. რუსიკო მოგწერა. ჟანიკო გიორგი ლეილა მომწერა. მოგესალმებით ჩემო კარგებო, იხარეთი ბედნიერეთ. ჟანაფასიანია პირადობის გამოცვლა, ამეც გამოსაცვლელი მაქვს. კი, მოგწერე ლეილა და ეხლაც კი პასუხებ, რომ 65 ლარი მივეცით ნიკას პირადობაშიც და ჩემ ორებიში. ცალ-ცალკე 65 ლარები გადავიხადეთ. ხო, კიდე შამპონზე მომწერეთ ეს უნდა ვიკითხო. კაიპრო ხო, ესია წერია შამპუნი, მისი ნიღაბი და მისივე მაკადამიას თმის შრატი აჯანსაღებსო ძალიანო და აუცილებლად ვიკითხავ. თმაზე ვარ გადამდგარი რო იტყვიან რა და შედარებით მომწონს უკვე, მაგრამ კიდე
კიდე მინდა უფრო როს ხივილი გაუდიოდეს. კარგად მღეიჟანა, უღრმესი მადლობა. ირინა, ძალიან მიყვარხარ. მენატრები. მინდა უფრო ახლო გულთან როგორც ვიყავით, ისევ ვიყოთ, უბრალოდ ვერ ვედავრო, ხშირად მოგწერო ან რაღაცნაირად არ შეწუხდე, ან რაღაცა არ იყო ხასიათზე, იცოდე რომ ჩემ გულში ხარ, ძალიან მიყვარხარ. ირინა, იცით ალბათ ხო გოგოებო, შანა მადლობა კარგი ვიდეოსთვის გუშინ მომწერა. ერთი პერიოდი საერთოდ აღარ ჩანდა ირინა და ეხლა გამოჩნდა მისი კომენტარები და ძალიან გული მითბება რომ ხედავ ირინა შენს კომენტარებს და იცოდე რომ სულ გულში მზე გვენატლებაო. ბოტოქსო თმისასო ძალიან კარგად აკეთებენო. ხო, ბოტოქსზე ვფიქრობ ახლო მინდა. არ მინდა შორი იყოს, სოფელ ძალის შიაო. შორი არ მინდა, იმიტომ რომ მე მგონი რომ თვეში ერთხელ მაინც უნდა ეგ და სამაგალითო ძორქმრობა გაქვთ ჟანაო, მადლობა. რა კარგი ხმა გაქვთ ჩემო გოგო, უღრმესი მადლობა. მანანა მომწერა. რა თქმილი ხმა გაქვთ ჟანი, კოლიკა მომწერა, მადლობა ლიკა. მუხიანში თუ წახვალ გასწავლიო ბოტოქსზე, ოთმის ბოტოქსზეო და შორია ძალიან. მიშურსა. გოგოებო, ჩემთან მეტროსთან ისეთი ცოტა სალონებია. კაფე რო გინდოდეს ვერ იპოვე, სადმე რო შეხვიდე და დაჭდე, არ არის. ის პონჩი უნდა გადახვიდე. მეტროსთან არაფერი არ არის მსგავსი, რამე მყუდრო, KFC ერთი არ მომეწონა ვიყავით. და არაფერი არ არის ისეთი, არც სალონებია, არც არაფერი. მარტო არის ბაზარი. სალონები რაღაცა ისეთი, რა, ძალიან ისეთი. რავი, შეყუჟულები ერთ პატარა კუთხეში. კლინიკები არის. საავადმყოფოები არის. ხო, მარკეტები. ბაზარი, იაფიანი. კი, ყველაფერი არის, მაგრამ აი კაფეები ძალიან ჭირს, აქეთ ვერ ნახავ რამე ყუდროს ყავის დალევა რო გინდოდეს, თუნდაც მარტო რო წავიდე და იმიდოდეს ერთი ჭიქა ყავა დავლეო განვიდეთო. არ არის. ის პონჩიც ისეთი არის, რომ იქაც ვერ პოულობ ხოლმე ჩემ თავს, რომ სადმე დავჭიდე და მომეწონოს. რამე ეგეთი ადგილი, აბა თუ იცით, თქვენ მარკეტში, გოგოებო, ვინც აქ ცხოვრობთ. კარგი სალონი და ყუდრო ლამაზი პატარა საყვარელი კაფე.
გორში უფრო იყო ხოლმე, ეგეთი საფაჭაპური იყო, ყავასაც აკეთებდნენ და ყველაფერს მე და მათი მივიდიოდით ხოლმე. აი მათაც რო წავიყვანო მაგალითად. აი ეგეთი. საყვარელი პატარა ყუდრო ის რო იყოს ადგილი. მიჩნდებათ ვიცით. ეხლა წავედი. მიყვარხართ ძალიან დღეს საკითხებზე არ ვარ გასასვლელი გუშინ ვიყავ. ღამე. ვიყიდე რაც მინდოდა. დღეს არ ვიცი ახლა ვარკარი მაქვს, შევწვა ისევ, აღარ მინდა შემწვარი ქათამის ხორცი ისევ არის ერთი ნაჭერი. შეიძლება წუნიანი გავაკეთო, კანები გავაცალო მთლიანად. და გავაკეთო წუნიანი მაგითი. ნახოთ.